ავიდა ერთ წელი და ისევ კრაკოვში ვარ, ისევ Digital Dragons-ზე და ისევ ქართულებთან ერთად. და ისევ ბევრი პოლონელი აქვს. წავედ განახტრა ხება. ახლა უცებ მოგყვებით Digital Dragons-ზე. Digital Dragons-ი არის ყოველწლიური კონფერენცია, რომელიც ტარდება კრაკოვის ტექნოპარკში. 2013 წელს დაწყებული ერთი პატარა კონფერენცია დღეისათვის არის ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო და ყველასათვის სასურველი კონფერენცია. აქ შეხვდებით უამრავ game developers, დიდი თუ პატარა კომპანიიდან, publisher-ებს, ინვესტორებს და ნებისმიერ ადამიანს, ვისთანაც შეიძლება რომ რაღაც საქმე გააკეთოთ. Digital Dragons-ზე ასევე ტარდება უამრავი ლექცია, პანელური დისკუსია თუ masterclass-ები, რომლებსაც თუ კი დაესწრებით, ისეთ insider-ულ ინფორმაციას მიიღებთ, რომელსაც სხვაგან უბრალოდ ვერ შეძლებთ. ასევე იმასაც ვიტყვი, რომ 2018 წლიდან Venatus-ი და Digital Dragons-ი თანამშრომლობენ და ყოველწლიურად წარმოადგენთ ხოლმე ქართულ თამაშებს ქართული დელეგაციის სახით. მომავალ წელს კიდევ ერთხელ გეკნებათ შესაძლებლობა, რომ ჩვენთან ერთად წამოხვდეთ. ახლა კი მოდით ზედმეტი ლაპარაკის გარეშე გადავერთოთ ჩვენ წლევანდელ Digital Dragons-ს. ეს ხო შემოდიხარ რა აქ რა და უცებ პირველი რაც ხდება, მონაქტივი და პირველი რაც ხდება არის რომ შეგიძლია იყო გათამაშება მონაწილეობა და წაიღო PlayStation-ი შენ თუ შეხედეთ. ნახე, ამის პირდაპირ არის პირდაპირ Larian Games-ი, Baldur's Gate-ი, ვინც გამოუშვა, ვინც ახი კაკვალანაერ Game of the Year-ები. ასე რომ ესენი დგანან ახლა აქ ვარშავაში ხსნიან ახალ ოფისს და ხალხს ეძებენ რომ აიყვანონ. ასე რომ game developer-ებს სრულად გაქვს თავისუფალი შესაძლებლობა იმისა რომ ესეთ ივენტზე მოხვიდეთ და დასახმდეთ. ისევე როგორც აი ამ უამრავ სხვადასხვა კომპანიაში. Playtika, 8bit-ი, 11bit-ი აქ ვირტუალზე არის, რავი, იქით კენ Techland-ი და Activision-ი არის და წამო Techland-თან და Activision-თან მივიდეთ, რა საერთოდ. ხო, Techland-ი ვინც არის ცით, Dying Light 2 ვინც გამოუშვა და Dying Light-ი ერთ-ერთი ყველაზე დიდი კომპანია არის პოლონეთში და ხავს ყოველთვის ეძებენ, რა. ისევე როგორც იქით Activision-ი არის და აქ ცოდნებათ ეგეთი პატარა თამაში Call of Duty-ს. ხო, ამათი გაკეთებული არის. ეგეთი რაღაცა მითხრას, რომ ვარშავაში ჩვენც ახალ ოფისს ხსნით და ხალხი გჭირდებაო, ასე რომ აქ Creepy Jar-ი არის, ძალიან საინტერესო კომპანია არის. ამათმა გააკეთეს Green Hell-ი რამოდენიმე წლის წინ, ესეთ survival თამაში იყო, რო ჯუნგლში იყავი და ეხაც რაღაც მაგ თემატიკაზე აქვს ისევ აწყობილი თავიანთი ბუსი. ესეთ პატარა Tesla-ებს გვაძლევენ და შეგვიძლია დავთესოთ და ამოვიდეს მე პატარა ხე. You can call us on the our social media with photos of your plants if they will grow. And show us what you made. H-Quit Games-ი არის წარმოდგენილი აქ, H-Quit Games-ის პაბლიშერი არის და თუ თამაში გაქვს შეიძლება მოხვიდე ამათთან და ელაპარაკო და შეიძლება თქვენი თამაში გამოვაქვეყნო. ესენიც როგორც ყველა სხვა წარმოდგენილია რაღაც პატარა გათამაშებებივით რა, ეს შეიძლება დაატრიალო და რაც ამოგივა მაგას მოიგებ. And we got the bad luck. Where a perit where მოიგეთ, იმიტომ რომ უიღბლოები ვართ. Yeah. See? Aegre. მოხვალ გამოგივა რაღაცა წაიღებ ვერა და ეს yeah I'll try tomorrow so აქ ინტელი არის წარმოდგენილი ძალიან საინტერესო ბილდი არის აქ რა ანუ ესენი კაი ტაფის სტანდარტულ кейსში არის მაგრამ აი აქ ნახე რა ხდება ეს არის კომპიუტერი ესე ძახლი არის სადაც ისე რომ მიხვალ შეხედავ და თურმე კომპიუტერი არის შეგვით აწყობილი სრულიად წყლის გაგრელებაზე სრულიად custom piping-ით და ესე დგას და გეოდება შენ. იმა ესე მთლიანა ძევი, თქვევი, ყველაფერი წყალზე არის და აქვს ეს თი უზარმაზარი გაგრილება. აა ხო, აქეთკენ ჩემი საყვარელი რაღაცა არის ხელთან, მან ხელზე უკეთია და ხელს ყველანაირად ვან ამოძრავებს და ამას ყველაფერს იწერს და შეგვიძლია გამოვიყენოთ მერე ჩაულებრო. და მთლიან X-Sense-ის ესე რა ვთქვათ, ზმანზე გამოწყობილი კაცი, აი ეს არის მთლიანად თავიდან ბოლომდე X-Sense-ის სიუტი, რომელიც აღიქვავს motions, რა, ანუ მოძრაობას და იწერ ამითი რასად როგორ არის. Yeah, so I was just explaining what the suit is for. Yeah, you can explain to by yourself also. Yeah, I am on the model. Okay. Not a problem, sir. შეგრე Mandalorian-ი აკეთებს კაპოერას მოძრაობებს. ეს სტუდიაში ვიღაც ტიპმა ჩაიწერა პროსტა რაღაცები აკეთა და Mandalorian-ს მე აცეკვებენ ესე. ესე ხდება ხოლმე ზოგადად ანიმაციაშიც, რა, ანუ ვიღაც ტიპს ერთად შვია. რაღაც აი ესეთი უცნაური ფორმა, რომელიც იწერს მის მოძრაობებს და მერე მაგ მოძრაობებს ადებენ ესე აწყობილ მოდელზე, ჩონჩხებზე და კეთდება ის, რასაც ყველანი ვხედავთ ხოლმე მერე თამაშებში, ფილმებში და ანიმაციებში. Anshar Studio ალბათ ყველაზე დიდი პაბლიშერი პოლონეთში რაც არის, GOG-ის მერე ძალიან ბევრ თამაშებს არელიზებენ და ეძებენ ხოლმე ზოგადად და თუ გაქვთ პროექტი შეგიძლიათ აუცილებლად შეეხმიანოთ მათ ტიმს და გადახედავენ და გეტყვიან მერე თქვენ რა გინდათ. ჭკრუს მარჯვნივ ახლა არის ოკუპანტი, რომელსაც არ ველაპარაკებით, იმიტომ რომ რუსი ნაბოზარი არის და ზოგადად რუსებთან ჩვენ არ თანამშრომლობთ. იმედია გაიგო რომ თქვით რომ რუსი ოკუპანტია, იმიტომ რომ მინდა რომ თავი ცუდად იგრძნოს
იმიტომ რომ მართლა ეგრე არის და ჩვენ რუსებთან არ თანამშრომლობთ არავითარ შემთხვევაში, რაც არ უნდა შემოგთავაზონ და როგორც არ უნდა შემოგთავაზონ. თავარია გვაცავონ ჩვენ ცხოვრება და დანარჩენს ყველაფერს ვიზავთ ჩვენით. ალბათ დამეთახმება ყველა ამაში. აი ბიზნეს ზონა არის, სადაც უბრალოდ ხალხი შეხვედრებს აწყობს. რა ეხა ქვევით ჩავალთ ინდი ზონასაც დაგათვალიერებინებთ. ინდი თამაშების ზონაში წარდგენილი არის თამაშები, რომლებიც მთელი მსოფლიოდან არის გამოგზავნილი, ხოლო შემდეგ ნარჩევია Digital Dragons-ის ჟიურის მიერ. ასევე არის ქვეყნების შოუკეისების ზონა, სადაც 10-მდე ქვეყნიდან არის წარმოდგენილი 5-5 საუკეთესო თამაში. აქ თქვენ შეგიძლიათ გაესაუბროთ თვითონ თამაშების შემქმნელებს და მიიღოთ მათგან ისეთი ინფორმაცია, რომელსაც უბრალოდ სხვაგან ვერ შეძლებთ რომ მიიღოთ. მოკლედ რომ ვთქვათ, თუ ხართ დეველოპერი, ეს არის ადგილი, რომელსაც აუცილებლად უნდა ეწვიოთ. თან მით უმეტეს სხვა კონფერენციებთან შედარებით, ეს ადგილი ბევრად უფრო ხელმისაწვდომია. ოპა, აქ ვინ დავინახე, გოგა? დაიჭი. გოგა, ვენატოსის მისამობა გავიკეთე რა. რა გავიკეთო? ვენატოსის მისამობა. მოგესალმებით, ეს ვენატოსია და დღეს ჩვენ იმყოფებით Digital Dragons. ოღონ ეს ხო შენს და ჩვენ დავბრუნდით. ოიცა, ეგნა გაკეთეს ესე. და ჩვენ დავბრუნდით. მოგესალმებით, ეს ვენატოსია და დღეს ჩვენ იმყოფებით Digital Dragons. მაგრამ ამდენ წელს მე 8 წლის მერე. 8 წლის მერე, ვაიმე. 8 წელი გავიდა. ხო, ჩვენ ხალხს სხვადასხვაში ჰქონდა ძალიან ბევრი კითხვა რა, იმაზე რომ სად წავიდა ვენატუსი და რა ხდება. ანუ ვენატუსი გავიდა ბექგრაუნდზე, ასე ვთქვათ. ანუ მედია რაც ვიყავით, ასე ვთქვათ, ჩვენი განხილებით და ამბებით ცოტა შევაჩერეთ ეგ. თუმცა ახლა ვაკეთებთ ჩემი აზრით უფრო უკეთეს საქმეს იმ გაგებით, რომ ვეხმარებით ქართველ დეველოპერებს მოხდნენ ისეთ კონფერენციებზე, როგორც არის დავი Digital Dragons-ის ანახე სტენდი, შეიძლება. ოჰო, ეს ქართული მთლიანად ყველაფერი. დიახ, დიახ, აი ეს სტენდი. ასაც ხედავთ. ქართველი დეველოპერები, გაღიმებულები, ბედნიერები. და ანუ რეალურად ვეხმარებით ქართველებს, ქართველ დეველოპერებს, რომ მოხდნენ ასეთ ივენტზე, აჩვენონ საკუთარი თამაში ძალიან ბევრ ხალხს. ანუ აქ წარმოადგენელია სხვადასხვა ქვეყნები, არამარტო საქართველო, არამარტო ევროპა პრინციპში, აქ შეგვიძლია დავინახოთ ინდონეზია. ხო, აქეთ ინდონეზია არის, იქეთ ჩილე არის. კი, სულ ბოლოში, რატომ გვაქვს, პრინციპში რუკაზეც სულ ბოლოში არიან ჩილები, ასე რომ ალბათ მაგიდომაც არიან ახლა სულ ბოლოში. ჩვენ სადღაც თათ ევროპაში არა, მაგრამ რაღაც ინდონეზიასთან გაგოერთიანეს რატომღაც. ბიჭო, ჩეხეთი ყავს იქით ამხრიდან და ლიტვა. კი, იქით ამხრიდან ჩეხეთი ყავს. ფასოში ჩვენი ძალიან ახლო მეგობრები არიან ჩეხეთში. ჩეხეთში და შეიძლება დეკემბერში ეს ასეთი შეიძლება არა, მაგრამ ესეთი რაღაც დაახლოებით ეს სტენდი ვიხილოთ ჩეხეთში Game Developer Session-ის კონფერენციაზე. კი. ნახოთ. ასევე დღეს მქონდა საუბრები სხვადასხვა დევკომთან. და შეიძლება დევკომზეც ვიხილოთ ესეთი ამბავი. Gamescom-ზე. ხო, Gamescom-ზე. ხო. ე ბატონო. ხო, ასე რომ ხო, საქმეს აი ესე ვაკეთებთ. არ ჩანს ვენატუსი რასაკეთებს, მაგრამ რეალურად ვაკეთებთ ესე, ხო? თუ დაინტერესებული ხართ ნებისმიერი აქტივობით, თუ რა ხდება საქართველოს გეიმინგ ინდუსტრიასთან დაკავშირებით, შეგვიძლია მოგწეროთ, დაგვიკავშირდეთ, გაერთიანდეთ ჩვენ ჯგუფში. სხვადასხვა ჯგუფში პრინციპში აქტიურად ვართ. ვენატუსი როდის ბრუნდებაო? ვენატუსი, კაროჩე, 2013-დან ბრუნდება და ვერ დაბრუნდა. Phoenix-ი. ანუ ყოველთვის აღდგება და მე ერთ დღეში იკარგება. როცა Digital Dragon-ი არსებობს? DJ. ხო, ეს არაფერია. როდესაც ივენთები კეთდება ხოლმე მაგ დროს, გამოჩნდება ვენატუსი, წაიყვანს ხალხს სადღაც და მე ისე გაქნება ხოლმე, იმიტომ რომ ხო, სხვა საქმეები არის და მან დაღარ ვართ ესე ვთქვათ აქტიურად მედიაში, ხო, ეგრე არის ჩვენ. მართალია, მართალია. ხო და მაგიტომაც ეხლა რაღაცა ერთად გადავწყვეტ რომ ჩვენ და ამ ვაშ ბატონმა და კიდე აი იმან აიკროზის და არცალია რაღაცა გავაკეთოთ რა. უფრო უკეთესი, უფრო დიდი საერთო ზალებით. რეალურად ჯიჯისიც მაგას ემსახურება. ხო და მაგასთან ერთიანად მეთქი, მაგასთან ერთიანად გავაკეთოთ, მეთქი გადავწყვეტეთ ესე და ნახავთ მაგ ყველაფერს რა იქნება მალე. რა ჯანდაბას აკეთება? კრაკოვი ვნახე, აქ რაღაცეები დაარიგეს, ჭამე, ჩემ თამაშს უყურებ და ვთამაშობ ჩემით. ხო არავინ თამაშობს? მედი кай რა ვთქვა. აქ არის ბატონი შელე და შელეს მობილური ჩეხაობა. გამარჯობა ხალხო, მე ვაკეთებ Skill Expressive ტელეფონის თამაშს. ანუ დებილობას კი არა. რაღაცა სადაც სკილი გჭირდება, თორე ქცემენ. აი ეგ არის მარტივად, აგერ არის PC პორტსაც გავაკეთებ აუცილებლად და ყველა შეგეძლება თამაშოთ უფასოდ. მაგრამ სკინებს თუ იყიდეთ, მადლობას გეტყვით. ლევან, აბა შენი გველაპარაკე, რას გეტყვი აკაურობაზე და როგორია შენი გამოცდილება ჯერჯერობით აქ? Ну, პირველად არ ვართ აქ. ეს სამიტი ძალიან მაგარია. შარშანა ძალიან მაგრა დაგვეხმარა. წელსაც უკვე პირველი დღეა ეს გამოფენა რაც გაიხსნა და ძალიან მაგარი შეთავაზებები მივიღე. ყოველთ ნახოთ რა მოხდება და იმედია რომ ყველაფერი კარგად იქნება. იმედი გვაქვს. დაიჭი.
ვანახი შენი თამაში? Yeah. Go ahead. აი დაინტერესდნენ და უცებვა თამაში. Давай, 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 მიდი. თან საქმე, თან საქმე. მიდი. Yes, so here you can choose all the skills and yeah, just click it and then you have set. Click on set. It's the enemy player. The enemy player, well, enemy. Yeah. Player is the wrong word for that. And you have to follow that beam, but you cannot unlock that boss fight until you kill all the three orcs. ეს არის დებილი ანგელოზი. რასაც ვეძახით. კი, ანუ ბერ მარიცის ამ თამაშის შესახებ და ბერ მარიცის რომ საქართველოს შეგვიძლია დავდოთ რაღაც გარკვეული შეიძლება ითქვას სოფლიო დონის რაღაც ვიზუალი და გეიმპლეი, არანაკლები და ჩვენი რეალურად მიზანი და მიზეზის რატომაც არ თრო, ანუ ვიყვიროთ უფრო მეტი და დავანახოთ ხალხს რომ საქართველოსიც შეგვიძლია. So this is the short overview which we showcased in Gamescom. Oh, this is super great. I think this game has like the potential to be one of the winner. აი, გეთხალხო, როგორი პოტენციალი აქვს. Games ლაპარაკობენ. ეს და სკანერეთ QR-ი და დამავიშლისტეთ თუ შეიძლება. ეხლა ხანს გავიგე თუ რომელი თამაში იქნება წარდგენილი ქვეყნების National Award-ზე, ესე რომ ვთქვა რა. რა თამაშიც ველოდებოდით ჩვენი მხრიდან რომ ყოფილიყო წარდგენილი ამის თამაში ვერ მოხდა. მაგრამ მოხდა? მაგრამ ეხლა რთული თამაში. მაგრამ ვის თამაშიც მოხდა, ვიცით? რა მოხდა? მაგას არ ვეტყვით, იმიტომ რომ ეხლა რო გადავალთ გალაზე, აი მან გაიგებთ ყველაფერს. წელს მოკლედ კარგი შედეგი დადო. ქართულა კუთხემ და მოუწოდებ ყველა გეიმ დეველოპერს გააქტიურდნენ, ითანამშრომლონ GGC-სთან, Venatus Baton-თან. მე იცი რითი ვარ, აი იცი როგორი ამაყი. 2020-ში ხომ მევიყავ პირველი ქართველი ვინც ევორდი გადასცა. ხო. და ეხა კიდე ჩვენი კომანდა ისე ვარ, ჩვენ გადასცენენ. კი, ჩვენი ჩამოყვანილი, ისე ჩვენი წვლილი გაკეთებული, აი აქ რა არის? აა. და რა ვიცი, ცოტა ხანში მოკლედ ეხლა ჭრა იქნება. მერე შიგნიდან ვიქნებით და ნომინაციებს ნახავთ მერე რა იქნება. გაჩვენებთ რეაქციებს, აი მორი ხეჩოსი რომ აზე რო არ არიან გაახედეგ ერთად. აი ეს როზის და იყურება აზე არ არის და ის მეორე კიდე Activision-ის ჩანთას დასდევს. აჰა. მაგრამ აი ამას ახლა წარმოდგენა არა. ა ნიკოლოზი მიდის, მაგრამ მოდი რამოდენიმე სიტყვა გითხარი. მე ვიტყვი იმას, რომ ძალიან გამიხარდა, რომ ესეთი კარგი თამაშები არის წარმოდგენილი საქართველოს ნაციონალურ შოუკეისზე. და რა ვიცი, წარმატებას უსურვებ და ბევრი მეგობარი შევიძინე აქ, რაც ძალიან კარგია. და ქართულმა დეველოპერებმა ერთმანეთი უნდა გავიტანოთ. ერთ-ერთი ქართული თამაშია წარდგენილი? კი, რომელი იქნება? Infernal Hunt, რა თქმა უნდა. ანუ ეს ძალიან მაგარი თამაში. შენი ეს თვინაა წარდგენილი? ეს Infernal Hunt. ანუ ორი Infernal Hunts. მე ცალცახა. ვინ? მე ცალცახა, შეხედე. არ ვაჭერ არაფერს და დადის. ჩასწორება შევიტან რა. ირმებისაც მჯერა ცოტათი. ირმებისაც ცოტა შურის რო იცოდე. იმიტომ რომ ძალიან ლამაზი არის. კაი, გადავედით ირმებთან. საბა? ანუ Infernal Hunt-ი ისევ საბასი? კაი, და ცოტა ხანში ყველაფერს გავიგებ, იმიტომ რომ ნახევარ საათში დაახლოებით ჩვენ შევალთ. კი, ერთ-ერთი არის წარდგენილი. უეჭველი. კი, უეჭველი. უეჭველი. ხოდა, ნახევარ საათში გავიგებ რომელი? რაც მაგრები ვარ ქართველები. აბა რა, ძმა. აბა რა, ჩამოვედ 200-მდე კომპანიაში, მაინც ჩვენი გავიტანით. ეგ არის. და რა იცი? ვიღარ მივიდეთ და ვირასარ თუ რო გითხრათ. ესეც ასე ყველანი ადგილზე ვარ. Good evening noble ones. Welcome to Digital Dragons 2024 Indie Showcase Gala. So it's time to learn who won the National Showcase Award for the best game among all the participants from the National Showcase. I would like to ask Anna Krampus-Sapiela from the jury to come to the stage to announce the verdict. Let me announce the first winner. That's Magmoa. Okay. Please stay with us just for a moment for a photo. Yep. Yeah, it's a great souvenir. If you would like to say something, now's the time. So, I'm really thank you for all. Thank you for this. I didn't expect this, really. I don't have words.
Maybe as always, thank you, and we will try our best. Thank you. პირველი ქართული ავორდი ბიჭო რა შეჩევა გული გამიცნება ხა ძალიან კაია ავთო თქვი რამ არა სიტყვით არ ვიცი ვერ ფრთხილობ სულეთო ძალიან კაია ნამდვილად არ ველოდებოდით ძალიან გაკვირვებულები ვართ და როგორც ყოველთვის ვეცდებით რომ საუკეთესო თამაში დავდოთ thanks my knowledge to make everything it is so საქართველოში მიდის საქართველოში მიდის Thank you. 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 Congratulations. Thanks. Good job. Aulet bijo tamashis keteva. Amosla bijo ko argindoda. Amosla bijo argindoda. Yakats argindoda. Congratulations. Congratulations guys. I know. Thank you. Come on, can I have a picture with you? Sure. Let's do selfie, right? Yes, thank you. Thank you. მოკლედ ასე უცნაურად ჩაიარა კონფერენციამ, არ ველოდებოდით გამარჯვებულები იქნებოდით ჩვენ. ძალიან ვამაყობთ და გვიხარია რომ საქართველოსდან ესეთი როგორც იქნა ავიღეთ პირველი ჯილდო და ვიმედოვნებ რომ შემდეგ წელსაც ძალიან ბევრი ჯილდოებს ავიღებთ. საქართველოს როჯერ თამაშიც არაა და მერე რა იქნება ვნახოთ. იმედები გვაქვს. ჯერ ყარცხებში ვარ. ხოდა Digital Dragons-ი ზუსტად ასე ბედნიერად დასრულდა ჩვენთვის და სანამ წავალთ უბრალოდ ერთი group video. Yeah, take this. ეს ნოუ საქართველოსია. კაროჩე აი ესე ბედნიერად დასრულდა ჩვენთვის Digital Dragons-ი. ეს მოგვაქვს. კიდე რაღაცეები, პრიზები ამას მოყვება, წამოიღებენ ბიჭები და ჩვენ კიდე დაგემშვიდობებით. გავლუტეთ ბიჭო, რა თქმა უნდა, ჩანთა გაზი.